გამარჯობა მეგობრებო. ესე იგი მივმართავ მე ვეშნიკებს. ეხლა უყურებდი YouTube-ზე ვიდეოებს რაღაცეებს და ვნახე სულავას ვიდეო, სადაც ეძებს სპონსორს დასახმარებლად, რომ ვედესიტი გასვაპოს 46-ში. ვითხოვ, მოვითხოვ, მინდა ყველანაირად, რომ ვიღაცა მიეხმაროს, რომ ეგ პროექტი გააკეთოს. დავიჯერ, რომ ეხლა არავინ არ არის BMW-შნიკი ისეთი, რომ კომპრესორის ინტერესი და მუღამი ქონდეს, რომ გააჩუმოს. მე ისევ ჩემ აზრზე ვარ რა, ანუ ჩემი გამსწრები ვედესიტი არ დაიარება რა და საპირისპირო მინდა რომ დამიმტკიცოთ, რომ უფრო მეტი მუღამი მქონდეს რა. მე არავის სხვას არ ვეჭიმები რა, მე ვედესიტებთან მქონდა ჩემი ყველაზე დიდი ინტერესი და ეგ ინტერესი მოვკალე, ჩავკალე, დავმარხე, ჩავუფსხრულე და ვიღაცამ მიეხმარეთ, გვერდში დაუდექით, რომ ააწყოს ვედესიტი ისეთი, რომ მოსკვიჩა ვიეს სულავა ისევ გაეძროს რა და ისევ მაგარი ზაეზდები გამოვიდეს. ვითხოვ ვინმე დაუდექით მაგას გვერდში. მე მინდა, მეც დაუდგები ჩემი მხრიდან რითაც შემელება, მაგრამ თქვენ გთხოვთ და თქვენგან მოვითხოვ, რომ ამდენი BMW-შნიკიდან როგორ ვინმე არ გაიჩიტო, რომ ვედესიტი ააწყობინოთ სულავას, სულავას. კაროჩე, იტოგში დამიმტკიცეთ საპირისპირო მე ვამბობ, რომ ვედესიტი ვერასოდეს კომპრესორთან ვერ მოვა, ნოლია. საპირისპიროს ველოდები თქვენგან. <laughs>